102 წლის წინ 1918 წლის 26 მაისს ეროვნული საბჭოს სახელით ნოე ჟორდანიამ მოქალაქეებსა და საერთაშორისო საზოგადოებას საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადება აღწერა. თარგდალეულების, წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების, ქართული პრესის და შემდეგ უკვე პოლიტიკური პარტიების შემართებამ ჩვენი ეროვნული თვითშეგნება გამოაღვიძა და სახელმწიფოებრიობის საფუძველი შექმნა. პირველი რესპუბლიკის სამწლიანი გამოცდილება იმდენად ფერმრთალი და უცხო გახდა ჩვენთვის, მას არც კი ვითვალისწინებთ, როცა ქვეყნის მომავალზე ვფიქრობთ. საბჭოთა ისტორიოგრაფიამ მეხსიერებაში პირველი რესპუბლიკის კარიკატურა ჩაგვებეჭდა. ის უნიათო და უსუსულია. დამოუკიდებელი ქვეყნის კი არა, ჟორდანიას მთავრობაა, რომელიც არაფერს მართავს და პირველი წინააღმდეგობისთანავე ემიგრაციაში გარდის. პირველი რესპუბლიკის რეალური მემკვიდრეობა კი სრულიად საპირისპირო გაკვეთილს გვიხსნის. დამოუკიდებლობა და დემოკრატია ჩვენი ისტორიული მდგომარეობაა. პირველმა მსოფლიომა ორინბერიეს ოსმალეთსა და რუსეთს მოუთავა ხელი. რესპუბლიკურ და ეროვნულ იდეალებზე ახალი ქვეყნები შეიქმნა და აღორძინდა. პოლონეთი, ფინეთი, ლიეტუვა, მათთან ერთად ხელახლა იშვა საქართველოც. მაშინ დონ მსოფლიო ქაოსში სახელმწიფოს მშენებლობა მთავრობასა და მოქალაქეებს მუდმივი საომარი მოქმედებების, ეკონომიკური ბლოკადისა და ესპანური გრიპის პანდემიის პირობებში უწევდათ. არასრულ სამწელიწადში ქვეყანამ თავი უამრავ საფრთხეს აარიდა. ახალგაზრდა რესპუბლიკამ ექვსი სხვადასხვა მასშტაბის შეიარაღებული კონფლიქტი წარმატებით დაასრულა. შეინარჩუნა კონტროლი სამხრეთ საქართველოსა და აფხაზეთზე. ჩახშო ბოლშევიკური აჯანყება ცხინვალისა და ჯავის რაიონებში. ტაქტიკური წარმატება მოიპოვა სომხეთთან მოკლე ომში. მართლაც, სანამ საბჭოთა კავშირი იძულებით ჩაყლაბავდა, საქართველო ევროპის საერთო პოლიტიკურ დინებაში იყო ჩართული და ხშირად გზასაც კი უყოლავდა მას. ქალთა საყოველთაო და შეუზღუდავი საარჩევნო უფლება რესპუბლიკამ პირველივე არჩევნებზე 1919 წელს დაამკვიდრა. მაშინ, როცა იტალიაში, საფრანგეთსა და ბელგიაში ეს მხოლოდ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ დააკანონეს. სოციალ-დემოკრატიული პარტია საქართველოს 1918 წლიდან ედგა სათავეში. სწორედ მაშინ, როცა სოციალისტური ტალღა ევროპაშიც ვრცელდებოდა. ის ხალხის ისეთივე მხარდაჭერით სარგებლობდა, როგორც საბჭოთა კავშირის დაშლის შემდგომ ეროვნული ძალები. კომუნისტური ტერორისაგან განსხვავებით, ისინი მტკიცედ იცავდნენ მრავალპარტიული დემოკრატიის არჩევანს. მრავალპარტიული იყო 1918 წლის 26 მაისს დამტკიცებული პირველი მთავრობაც და 1919 წელს არჩეული დამფუძნებელი კრებაც. რესპუბლიკის დიპლომატიურ წარმომადგენელთა დიდი ნაწილი ოპოზიციური პარტიის წევრები იყვნენ. ოპოზიციონერები ან დამოუკიდებელი პირები ხელმძღვანელობდნენ უმაღლეს სასამართლოს, სენატს, უსაფრთხოების სამსახურს, სახელმწიფო ბანკსა და ფინანსების ხარჯვის მაკონტროლებელ ორგანოს, სახელმწიფო კონტროლს. პირველი რესპუბლიკა არ იყო იდეალური, შეცდომაც ბევრი იყო და დღევანდელი გადმოსახედიდან ზოგი მიდგომაც სადავო. საბჭოთა ისტორიოგრაფიის ბოროტის ღაბარი პირველი რესპუბლიკის უნიათობის შესახებ ჩვენი შესაძლებლობების რწმენისა და თავისუფლების ჩასაკლავად დაიწერა. რამდენადაც კრიტიკულად არ უნდა მივუდგეთ პირველი რესპუბლიკის მეთაურებს, რამდენადაც არ უნდა გვტკიოდეს გული მისი აღსასრულის გამო, ერთი რამ ცხადზე ცხადია. 1921 წლისათვის საქართველოს დემოკრატიულმა რესპუბლიკამ დაამტკიცა დამოუკიდებლობა შეგრძლებია. რესპუბლიკა ჩვენი ისტორია, დემოკრატია ჩვენი ტრადიცია, ევროპა კი ჩვენი სახლია.